რძე არის შიგნი და ადუღებს რძეს. მე ესეთ ნამცხრებს აკეთებს იმ რძე საკონდიტროა. ეს არის საკონდიტრო, გაწიახელი. აქ არის ყველი, მოცარელა სნაირი ყველი. აქაც ესეთი ყველია. თავდამანები მე ამ ნამცხრებს და რაღაცებს აკეთებს ამ რძეს უთხობა მე ურევს ფილში და აცხობს ნამცხრებს, იმიტომ რომ შიგნით ის აქვს. შეგინე შესulis უფლება არ მომცა მოკლედ. დანაც მინდა და იქ ნახო ის ქალირეებს აკეთებს, მაგრამ აი ეს. ეს არის ჩოვლებრივი ვიწრო ქუჩა. აი. აქ დადიან ძროხები, კედელზე არ კიდე რაღაცები მოხატული, ძალიან ვიწრო ქუჩებია. ყველგან პატარ-პატარა მაღაზიებია და სასურსათოებია გახსენი, თემა საერთოდ უკვე წაშლილია, ისე ცხელა. და აი კიდე რაღაცა არის, თემა რა არის ეს? სალოცავი ალბათ. არა. მატრასები და რაღაცები იყიდე რა. აი ყინულია, ყინულს ამტრევენ. It's ice. ხო, შეკვეთა აქ ეთყობა, ჩამოჭრეს და წაიღებს. გავლალია ხეს ხერხი რომ მოუტანა. აქ ავეჯის ციხეა, ოიცაც აწყობენ. ან აწყობენ, ან არავის რა შეკეთებენ, თემო არემონტებენ, მე მგონი. Hello. ფონერა ეს. ხა. კომანდესტიანი ხავერო არის ეს ყველა. აი, ეს არის ლოგინები ალბათ ესეთი. ეს ფანერის ჯამა არის. თემო როგორც პროფესიონალი დსპ კი არ არისო, სუფთა ფანერაო. თემას შოკი აქ როგორ მუშაობენ. ეს არის ჩვენ სასტუმრომდე მისასვლელი გზა. როგორ ზრუნავენ ძროხებზე, რომ ყალი რომ წყურდებათ, ძალიან რა ვიცი, ერზე. აი, მაიმუნებიც მოკლეთ, ყველანი აქ არიან, ყველანი. აი ესეთი ვიწრო გასასვლელია, მარტო ორი ადამიანი რო გავადა. აი სადა ზის? აი შენგელოდება მაღლა. აი. მოკლედ მაგარი კოლორიტული ქუჩა გვაქვს რა, სასტუმროში მისასვლელი, გაიჭედა კანალიზაცია, ნახე როგორ ანგრევს ფილას რო ამოთხაროს. ანუ არანაირი ხელსაწყოა რა. ტემპერატურაზე ალაპარაკი, ადრელზე ალაპარაკი. ხა ესენი უნდა ამოასუფთავონ. ეს ბიჭი საერთოდ ჩამძრალი იყო კანალიზაციაში და ასუფთავებდა. არ მინდა ხა შეგნებულად მივაშტერდე და სურათი გადაუღო. ესე იგი ამას თავის გამწმენდი ხო უნდა? სუნია რა თქმა უნდა, ალბათ მიხვდებით. აქ კიდე საჭმელი კეთდება. აი გასუფთავეს. და აქ საჭმელი. აი, ქვემო ყველია. ხა. ესე კი, აი, ხა რაღაცა რამდენიღაცა კილოიანი ტვირთი ადევს ის. მერე კიდე წყალსაც ასხავს რომ დაამძიმოს, იმ მარლასავით არის რაღაცა, შიგნით ყველია და ხა წურავს ამ ყველაფერს. ჰა, ჩავჭყიტო. თუ არა, ესეც საკმარისია, ხა? აქ არის ესე იგი საპარი კმახერო, რომელზე თემას თავაზობენ წვერის შეჭრას და გაპარსვას. აი. I need to, yes. ჰა?
Not now. როგორი კოლორიტული ქუჩა, ყველაფერი მოხდა ამ ქუჩაზე, რომ გავედი და გამოდი. აქ ახლა კრეკეტსაც თავშობენ. კიდე რა სიურპრიზები გვაქვს ეს წელი? მიდი დაარტყი, აბა ჰა, მიდი და მე გადაგიღებ, მიდი. ესე კი თემო, მეც ვისრიო. ვაუ! Okay, tamam. Tej. Eset chveni sastumro rogoc ikna movaghtsiet. Anan kanani. Romelits ay am irguli va im situatsis gatvalistinabit zalyan kargad gamoiqurava. Ay yes.